მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გავაკეთებთ ობიექტ მთავარი პერსონაჟის და ბონუს ობიექტების ერთმანეთთან ინტერაქციას. ბონუს ობიექტები თამაშებში ძალიან ხშირად ხდება. ეს შეიძლება იყოს კოინები, სიცოცხლე, ასე ვთქვა, დამატებითი სიცოცხლე, არმორი და ასე შემდეგ. მოდით შევქმნათ ბონუს ობიექტები, სიცოცხლე და კოინი და შემდეგ გავაკეთოთ მათი ასე ვთქვათ, აღების და მოქმედებაში მოყვანის შედეგის იმპლემენტაცია. ამისათვის ჩვენ გვაქვს ორი სპრაიტი, ერთი კოინი, მეორე სიცოცხლე, შემოვიტანოთ ჩვენს პროექტში და შევქმნათ პრეფაბად, ასე ვთქვათ. ზომა ძალიან დიდია, ამისათვის მოდით დავაპატარაოთ მთელი ორი სკეილი. დავადოთ მას კოლაიდერი, რომელიც იქნება Circle Collider-ი ამჯერად. Circle Collider-ი იყოს ტრიგერი და დავუნიშნოთ coin's tag-ი, დავარქვათ coin. დავუნიშნოთ სახელიც გადავარქვათ coin's, დავარქვათ coin უბრალოდ და დავუნიშნოთ tag-ი coin. ესე იგი ჩვენ გვაქვს coin-ი თამაში, რომელიც პერსონაჟმა უნდა აიღოს და რაღაც რაოდენობა კოინების უნდა გაიზარდოს კოდში. შევინახოთ ეს კოინი პრეფაბში და მოდით ახლა შევქმნათ სიცოცხლის ბონუსი, რომელიც გვაქვს ასე ვთქვათ რესურსებში. დავადოთ მასაც Circle Collider-ი, დავუნიშნოთ ტაგი, ტაგი არ არის შექმნილი გულისთვის და დავარქვათ heart and life, როგორც გინდათ. დავუნიშნოთ ესეც ტრიგერი, ტაგი დავუნიშნოთ heart, სახელიც გადავარქვათ და შევინახოთ prefab-ებში. ასე იგი ჩვენ გვაქვს სიცოცხლე და coin, რომელიც შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას შემოვიტანოთ და დავდოთ. სანამ დავალაგებდეთ კოინებს სცენაზე, მოდით თეორიულად განვიხილოთ რას ნიშნავს ბონუსის აღება. ესე იგი ჩვენ თუ გჭირდება რაღაც ღირებული ბონუსები თამაში და გჭირდება მათი რაოდენობა, აუცილებლად გჭირდება მათი ეგრეთ წოდებული კაუნტერები, ანუ მთვლელები. მოდით შემოვიღოთ ორი მთვლელი. ერთი იყოს coin's counter-ი, რომელიც დაითვლის coin-ების რაოდენობას, ანუ შეინახოს მათ სადღაცას და მეორე იყოს life. ესეც integer. მაგრამ მოდი life იყოს 3. თავიდან ვითომ 3-ის სიცოცხლე აქვს პერსონაჟს. ესე იგი შემდეგ ვიდეოებში, როდესაც უკვე უფრო ჩავურმავდით გეიმპლეის, დავწერთ life-ის კონკრეტულ იმპლემენტაციას, მაგალითად პირველივე დაჯახებაზე რო არ კვდებოდე და დაგაკეთეს რაღაც სიცოცხლე. მოდით დავდგეთ on trigger enter-ზე. On trigger enter-ზე იმიტომ უნდა დავდგეთ, რომ როგორც ვიცით, ეს ორივე ობიექტი არის ტრიგერი, coin-იც და heart-იც, ამიტომ ჩვენ მათთან ინტერაქცია რომ გავიკოთ, ჭირდება on trigger enter. ესე იგი, როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს აქ ობიექტის ტაგის ამოღება და ობიექტის ტაგის ამოღების შემდეგ გვიწერია შემოწმებები if-ით. თუ ტაგი უდრის checkpoint-ს, ესე იგი, checkpoint-ის შემოწმება გვაქვს. ახლა მოდი დავწეროთ coin-ის შემოწმება if ტაგი უდრის ჩვენს coin-ს. თუ უდრის coins, ჩვენი coin-ი ავიღოთ, ანუ coins counter-ი. Counter-ი გავზარდოთ, ხოლო თვითონ ეს ობიექტი coin-ი, რომელიც სცენაზე ეგდება, უნდა გავაკროთ, ანუ ეს არის ჩვეულებრივი ბონუსის აღების პრინციპი, რომელიც ნებისმიერ თამაში არის, როდესაც ბონუსს ვიღებთ, ის ქრება.
დავალაგოთ ბონუსები. ესე იგი, ჩვენ გვაქვს რაღაც ბონუსები. გარკვეულ ადგილას. რაც შეეხება ბონუსს აღებას, როგორც გითხარით, როდესაც ბონუსს ავიღებთ, ერთ counters ზრდით ერთით და ბონუსს ვაქრობთ. ანუ გაქრობა ნიშნავს სცენიდან განადგურებას. ამ შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია გამოვიძახოთ destroy ფუნქცია. destroy ფუნქცია თქვენ იცით ტყვიის ლოგიკიდან, როდესაც ტყვიის სასიცოცხლო ციკლი დავწერეთ. ანუ რაღაც მანძილის შემდეგ ჩვენ game object-ს ვაქრობდით, ზუსტად აი ეს იდეა შეგვიძლია გადმოვიტანოთ player action-ის ბონუსის აღებაში destroy აი ეს collision object-ი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში collision object-ი არის ჩვენი coin-ი. მოდით დავბეჭდოთ აღების შემდეგ ჩვენი coin-ის counter-ი რამდენი იქნება. ანუ ვაჩვენოთ, რომ ნამდვილად იზრდება. დავდგეთ კონსოლის ფანჯარაზე, გავუშვათ. როგორც ხედავთ, ტყვიები ქრება, ხოლო ტყვიები კი არა და ბონუსები ქრება და counter-იც იზრდება. ანუ ჩვენ ახლა გვაქვს 5 coin, რამდენი წავიღეთ? 6, 7, 8, 9, 10, 11 coin. მოდით იგივე გავაკეთოთ სიცოცხლეზე. ვთქვათ, სიცოცხლეები შემოვიტანოთ და დავალაგოთ სხვა პლატფორმაზე, თან თუნდაც ერთი სიცოცხლე იყოს. ან იყოს თუნდაც 3. Heart. პრეფაბები, რომელთაც დანიშნული აქვს ტაგი heart. და რაც დავწერეთ coin-ზე, ზუსტად იგივე უნდა დავწეროთ heart-ზე. იმ განსხვავებით, რომ ტაგში ვამოწმებთ სიტყვა heart და coin-ის counter-ის მაგივრად ზრდით ჩვენს მეორე ცვლადს, რომელიც არის სიცოცხლის counter-ი, ასე ვთქვათ. ვანადგურებთ collision object-ს და მოდით დავბეჭდოთ life counter-ის. ესე იგი, თუ ტაგი უდრის heart-ს, გავზარდოთ სიცოცხლე ერთით, გავანადგუროთ, ანუ წავშალოთ სცენიდან ჩვენი ობიექტი, current object-ი, ანუ რაც ავიღეთ და დავბეჭდოთ სიცოცხლის counter-ი, ასე ვთქვათ, სიცოცხლის რაოდენობა. ავიღოთ coin-ები. დავაკვირდეთ log-ში. სიცოცხლე 4, 5, 6. ასე კი ჩვენ სიცოცხლეს მოვიმატეთ. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისწავლეთ ბონუსების აღება. ნახვამდის.